Ex-prezidenti განსაკუთრებული პატიმარია იგი რიგითი ვერ იქნება. Განცხადება Salome Zurabishvilis ეკუთვნის. Საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტმა თქვა, რომ ჩვენი ქვეყნის სახე გამოიხატება იმაში, თუ როგორ მოვეპყრობით მიხეილ სააკაშვილს და როგორ იქნება დაცული მისი ღირსება, ჯანმრთელობა და უსაფრთხოება. Ქვეყნის მთავარსარდალი ex-prezidentis გასაჯაროვებულ კადრებსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ეს მისთვის მიუღებელია. Zurabishvilis თქმით, დაცული უნდა იყოს მიხეილ სააკაშვილის ღირსება, მისი ვექცევის მიუხედავად, რადგან იგი სახელმწიფოსთან დაკავშირებულია. Rebulia de mi status poate fi un scen. Canonist inașe, cuela ertia, magram, sazgeli sahsrule bizdros, da cihe și mhopi ex-prezidenti, araris, da veric neba rigiti patimari. Igi, gansac utrebuli patimaria, rametu cuela, ჩვენი საზოგადოება, როგორც საერთაშორისო თანამეგობრობა, ყველა აკვირდება მის მდგომარეობას და მოითხოვს უმაღლეს სტანდარტების შესრულებას. ჩვენი ქვეყნის სახე იმაში გამოიხატება, თუ როგორ მოვეპყრობით მას და თუ როგორ იქნება დაცული მისი ღირსება, ჯამრთელობა და უსაფრთხოება. Იმ კადრების გავრცელება, რომლებიც ამ ღირსების და პატივის შემლახველია, ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტისთვის, კატეგორიულად მიუღებელია. საზოგადოებას კარგად ახსოვს, თუ როგორ ექცეოდნენ პატიმრებს ყოფილი პრეზიდენტის სასამართლოსა და პენიტენციურ სისტემაში. ამიტომ დღევანდელი ხელისუფლება არ შეიძლება რამეში დაემსგავსოს წინამორბედს. Ამიტომ გულგრილობა, დაცინვა, ქილიკი და შეურაცხყოფა მიუღებელია არამხოლოდ ჩემთვის, არამედ დარწმუნებული ვარ მთელი საზოგადოებისთვის. Მიუხედავად იმისა, რომ თავად მიიღო შიმშილობის გადაწყვეტილება და თავად ცდილობს მართოს ეს პროცესი, ეს არ ხსნის და არც ამცირებს ხელისუფლების პასუხისგებლობას. Ლოგიკურად, ყოფილი პრეზიდენტის ჯამრთელობის შენარჩუნებით ყველაზე დაინტერესებული ხელისუფლება უნდა იყოს და ფიქრობ კიდევაც არის. თავის მხრივ, საზოგადოებას უფლება აქვს ჭორების, ცრუ და ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაციის და სპეკულაციის ნაცვლად ყოველდღიურად მიიღოს სრულყოფილი, მიუკერძოებელი, სანდო და დეტალური ინფორმაცია შიმშილობის, კვების, ანალიზების შესახებ. ეს არის ხელისუფლების ვალდებულება და მივართავ მას, რომ დაუყოვნებლივ შეუდგეს ამ ვალდებულების სრულად შესრულებას და არა ნაწილობრივად.